მოგესალმებით ბიტ გოგა ტივის და სულცოტახნის წინანი ბრეგვაძის ფოტომ, რომელიც ზურა შევარდნაძის გარდენიაშია გადაღებული, დიდი მოწონება და უამრავი კომპლიმენტი დაიმსახურა. საზოგადოება ხშირად აღნიშნავს, რომ 90 წელს მიღწეული ლეგენდარული მომღერალი შესანიშნავ ფორმაშია. თავად ნანი ბრეგვაძემ კი ცხოვრების სტილის შესახებ ერთ-ერთ ინტერვიუში ისაუბრა, რომ ამბობენ, ერთი დღით უნდა იცხოვრო, ანუ დღევანდელი დღით, აქამდე მიკვირდა ამ თეორიის, ახლა აღარ მიკვირს და ვეთანხმები, სულ იმედით უნდა იყოთ, რომ წევარ ფიქრობ, ოდესმე ხომ დადგება წასვლის დრო, მაგრამ არ მჯერა რომ უნდა წავიდე, მსოფლიოში ერთადერთი ვარ, ვინც ფიქრობს, რომ სულ უნდა ვიყო, სულ ვიცხოვრო, ვერ წარმომიდგენია არ არსებობა. თავის შეკავებაა კიდევ ის აუცილებელი, რასაც გირჩევდით. თუ გაბრაზდებით ცხელ გულზე, პასუხისგან თავი შეიკავეთ. რამდენიმე დღეში გადაგდის ფრაზი და მერე გიხარია, რა ბედნიერებაა, რომ არაფერი ვუპასუხეო. სულ მეგონა, რომ ახალგაზდა ვარ, იმათ შორის, ვინც კომპანიაშიც ვიყავიან ვარ. შინაგანად ბებია კი არ ვარ, მაინც ახალგაზრდული განწყობები მაქვს, ასე რომ წყნარად უყურებ ასაკს, ძალიან წყნარად, ამბობს ნანი ბრეგვაძე ერთ-ერთ ინტერვიუში. მადლობა ყურადღებისათვის, გააზიარეთ ვიდეო და დაელოდეთ სიახლეებს გოგა TV-ზე.